ხაშურში სასმელი წყლის პრობლემის გადაჭრას ითხოვენ. ეგრეთ წოდებული ქიმერიძეების უბნის მაცხოვრებლები წყალმომარაგების შეზღუდულ გრაფიკს აპროტესტებენ. შესაბამისი სამსახურების მხრიდან საკითხის დროულად მოგვარების მოთხოვნით ადგილობრივებმა აქცია გამართეს. საკითხზე შიდა ქართლის წყალმომარაგების რეგიონალური სამსახურის პოზიცია მოვისმინეთ. სასმელი წყლის პრობლემის მოგვარების მოთხოვნით ხაშურში ეგრეთ წოდებული ქიმერიძეების უბნის მცხოვრებლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების თქმით, წყლის გარეშე ხშირად რჩებიან და მეზობელი დასახლებებიდან იზრდებიან, რაც გარკვეულ სირთულეებთანაა დაკავშირებული. ადგილობრივებს პრეტენზია წყლის ხარისხთან დაკავშირებითაც აქვს. პრობლემა ეგ არის ჩვენი წყლისა და არაფერი საშველი არ გვადგია და დაპირება არის, შესრულება არ არის და აი მეზობლები უნაწილებ თითო კრუშკა და ერთ ведრა წყალს ესეა. აი მეზობლის ქალები იყვნენ ჩასულები და ჩვენ არ გვეხება წყალსადენში. ჩვენ არ გვეხება. განგეობას ჩვენ არ გვეხება. აბა ვის ეხება მე ვერ გავიგე. ერთს არ ეხება მეორეს მესამეს, მაშინ მიგვასწავლონ ვის ეხება ვის მივმართოთ. 17 წელი აქვს ცხოვრობ და სულ ეგ პრობლემა. არ არის წყალი, თუ არის არის ტალახიანი და არის მატლებიანი. შვილიშვილი მყავს ახში და როგორ დავალევი, აი სულ ყიდულობთ წყალს მართლა და როდემდე უნდა გაგრძელდეს ნამდვილად არ ვიცი. ღარიბაღელია, აი ეს მთა სულ გამონადენი ღარიბაღელისა, 22 მეტრი არის წყალი, მაგრამ არის უარგისი. მცენარეებს თუ რაღაცა მიუსხავ, ისიც სულ თეთრდება. ხელს ვერ ჩაყობ, თეთრეულს ვერ გარეცხავ, ჭურჭელში ვერ მოათავსებ, რეაქციაში შედის. მჟავიანობა აქვს ზედმეტი. ხოდა სამკურნალო წყალია ჩვეულებრივი და არ გვაქვს თორე აკრუჭების ამოღების საშუალება იყოს გენცვალე. აქ ყველა ამოვიღებდით, საჭმელს მოვიკლებდით, სასმელს და ელემენტარული პირველი წყალი ხო მოსახმარისად ოჯახში აუ. ედრებითა გავრბივართ, ჩავალთ აიქ ძველ მაღაზიას და ვიღაცასანი იქნება, ავავსებთ ვედრებს ახლა. როგორი აი 2 კილო საწევა შეიძლება ჩემი. და მოკიდევ ორ ვედრას ხელი და წამოიღე. მოიტანე სახში და იხმარე ისი ჭურჭლისთვის ან დასალევად. ეგრეთ წოდებული ქიმერიძეების უბანში მცხოვრებლებს სასმელი წყლის პრობლემა წლებია აქვთ და საკითხის გადაჭრას ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან უკვე 9 წელია უშედეგოდ ელოდებიან. ადგილობრივი სამოქალაქო აქტივისტი მერიას მოუწოდებს აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად ქმედითი ნაბიჯები დროულად გადადგას. ხაშურში წყლის პრობლემა დიდი ხანი არის, წლების განმავლობაში უკვე ეს პრობლემა 2012 წლიდან გვპირდებიან წყლის გაკეთებას, მაგრამ დღემდე ველოდებით, ამბობენ ტენდერი გამოცხადებულია და მალე დაიწყება, სადაც 60 მილიონია გამოყოფილი, თუმცა დღესდღეობით ხაშურში არც ერთ ქუჩაზე ნორმალურად წყალი არ მიეწოდება, ხალხი პრიზასაბამად ფანტაზებოდის დილით. ვისაც გრაფიკი აქვს, მოდის წყალი ცოტა 15 წუთი გამოუშვებენ იმ ხარეს და ვсё დამთავრებულია. აი 15-20 წუთია ხალხს წყალი დღეში. იმედია ეს ტენდერი მალე დაიწყება, როგორც ხელისუფლება გვირდება უახლოეს ხანებში უნდა დაიწყოს, ნახოთ. თუ კიდე ამით არ დაგვაბოლეს და ამარჩევნებდეს ეგ არის ყო ძირითადი საკითხი, რომ ხალხთან მიდიან და ეს წლები აი უგნებიან 2-3 წლიდან რომ აი წყალს ვაკეთებთ და ხმა მოგვეცით. აი ეხლა თუ ეგრე არ მოხდა, არ ვიცი. აი ნახოთ. და დაველოდოთ ტენდერს. შიდა ქართლის წყალმომარაგების რეგიონალური ფილიალის უფროსი ბაჩენა გვიანიშვილი ამბობს, რომ ამ კონკრეტული უბნის პრობლემის მოგვარება 2022 წლიდან დაიწყება. ბაჩენა გვიანიშვილის განცხადებით ტენდერი უკვე გამოცხადებულია და გამარჯვებულიც მალე გამოვლინდება. ხოლო რაც შეეხება წყლის ხარისხს, გვიანიშვილი ამბობს, რომ ამაში პრობლემა არაფერია. 2 საათით მიეწოდება წლის ყველა მონაკვეთში გარდა ზაფხულისა და გეთქვით რა ხდება ზაფხულში. ზაფხულში როგორც ყველგან ალბათ ყველა საქართველოში ერთი ის რო დებიტი კლებულობს ძალიან წყლის და შეიძლება ის ორ საათიანი გრაფიკი მათ გაუხდეთ არასტაბილური და არ მიეწოდოთ იმდენი ხანი რამდენ გრაფიკით არ დადგენილი, ეს ხდება და არა მარტო მაგუბანში, ზოგადად ხაშურში არის ამის პრობლემა და კიდევ ალბათ ბევრ ქალაქში. რა შეეხება დაბინძურებას, ჩვენ გქონდა ამასინათ მაგ ქუჩიდან, მაგ უბნიდან ზარი და გადავამოწმეთ, ანუ ანალიზს გავაკეთეთ და სულთან იყო, მაგრამ მან კიდე ერთი პრობლემა ის, რომ ეგ მაგისტრალური მილი, რომელიც მან დგადის მათი მილი, არის ეზოებში და ბევრგან შენობაზე დაშენებული და ასე შემდეგ, ძალიან პრობლემური ადგილია და ხდება ხშირად დაზიანება. დაგეგმილი არის ძალიან დიდი სამუშაოები, ანუ იწება ხაშურის როგორც წყალმარაგების ასე წყალარიანების სისტემების სრული რეაბილიტაცია, სამშენებლო რეაბილიტაციო სამუშაოები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ტენდერი
და სამუშაოები დაიწყება 2022 წელს. აქედან გამომდინარე, ეს და მსგავსი ნებისმიერი სახის რა თქმა უნდა წყალმარაგებასთან და წყალარინებასთან დაკავშირებული საკითხები, პრობლემები იქნება მოგვარებული. ღვინიაშვილი ამბობს, რომ ამაში პრობლემა არაფერია. ხარისხიანი წყალმარაგება. იქამდე კი ვიდრე ტენდერში გამარჯვებული კომპანია გამოვლინდება და ხაშურელებისთვის წყლის პრობლემის მოგვარებაზე იზრუნებს, ადგილობრივებს ონკანებთან დარაჯობა მოუწევთ, რადგან წყლის გარეშე არ დარჩნენ.